ეს არის ჩემი სამოთხე. ფაქტიურად ერთი ოთახია, სადაც ერთი კედელი მაქვს, აი ეს კედელი ყველაფერია ჩემთვის. ადრეული ასაკიდან დავიწყე ქარგვა და ძალიან კარგად გსოვდი ასევე. სამხატვრო აკადემიაში ჩაბარების შემდეგ ძალიან მომინდა ამ მასალასთან ისევ შეხება. ვიცგიც იყო ის, რომ ქვეყანაში იყო ძალიან რთული სიტუაცია, ფიზიკურად არიშოვებოდა საღებავები და სტუდენტები იძულებულები გავხდით რაღაცა სხვადასხვა მასალისთვის მიგვემართა. ეს მასალა არასოდეს არ მიყიდია, არსად ეს არის ნაჭრები მორჩენილი ზოგ კერავებისგან. რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ რაღაცა ფერი დამაკლდა და დაურიდებლად ჩემი საკუთარი კაბის რაღაცა მასალა დავჭერი, მივჭერი, მოვჭერი, გამოვიყენი. ყოფილა ესეთი შემთხვევა. პალტოს მოვაჭერი, სარჩული და ის ნაჭერი გამოვიყენე. ანუ არაფერს არ ვერიდები, თუ ფერი დამჭირდა და არ ამაქვს. შეიძლება ძალიან ძვირფასი რაღაცა დავჭრა და გავანადგურო ამისთვის. და აქ ძალიან ბერფერს ხედავთ ახლა და ძალიან დიდი უპირატესობა გაქვს, რომ ამ მასალაში აღწევ ესეთ გამომსახველობას. კონკრეტულ ჩარჩოებში არზის, ეს არის თავისუფალი ფერწერული დამოკიდებულებით შესრულებული ნამუშევრები. ტრადიციულად არსებობს ქვილთი, მაგალითად ამ მასალაში არსებობს ბატიკა. მათ აქვს რაღაც განსაზღვრული თავისი წესი, კანონები და მე აქ არანაირ კანონს და წესებს არ ვემორჩილებ, როგორც მხატვარი ფერწერაში თავისუფლად მუშაობს, იმ დამოკიდებულებით მუშაობ და ამიტომაც არის ძალიან თავისუფალი. მე აქ არც ფანქარს ხმარობ, არც სხვა რაიმე მასალას, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. ტილო თავიდან უნდა დაიფაროს საოცრად დიდი ლაქებით, მაგრამ ეს არ ხდება რაღაცა ინსტინქტურად და გაუაზრებლად, ეს წინასწარ ყველაფერი არის გათვლილი თავიდან და შემდეგ ამოვდივარ რა სიღრმეებიდან ძალიან მნიშვნელოვან და ძალიან კონკრეტულ დეტალებამდე შეიძლება ეს ყველაფერი განვითარდეს. დამიგროვდა ძალიან ბევრი ნამუშევარი და უკავშირდები საზღვარგარეთის გალერეებს და ძალიან მინდა საზღვარგარეთ ნამუშევრების გატანა და მათი გამოფენა. ზაფხულში სახელოსნოში მყავდა სტუმრად ფრანგი გალერისტი ბრუნო მასა, რომელსაც ძალიან მოეწონა ნამუშევრები. მან 4 ნამუშევარი წაიღო საფრანგეთში და ჩამრთო მალაიზიაში გამოიფინება. ძალიან დიდ საგამოფენო სივრცეში ფენს ნამუშევრებს თავისი შეურჩეული მხატვრობისას და მათ რიცხვში მოვხვდი მეც და ძალიან მიხარია.